მე ბრალს არავის არაფერში არ ვდებ, უბრალოდ Coinbase-თან მიმართებაში სულ მაქვს პრობლემა. და ეს პრობლემა ჩემთვის დადასტურდა საქართველოს მაგალითზე კიდევ ერთხელ, როდესაც რაღაც წამოიწყეს, მე ვერ დაასრულეს, არასწორად წამოიწყეს, მე მეორეჯერ გაეპარათ მსგავსი შეცდომა და ნუ მეორეჯერ რო გაგეპარება, უკვე შეცდომა აღარ არის. ეს არის რაღაც მიზანმიმართული სავარაუდოდ ვიღაცისთვის კონკრეტულად და ამაზეც იყო ბევრი ინტერვიუ მისცა სხვადასხვა პუბლიკაციებს, საზღვარგარეთულ პუბლიკაციებს, მათ შორისაც და იქ CoinDesk-ზეც იყო დადებული სტატია. კიდევ ერთხელ ნებისმიერ მოთამაშეს დავიცავ, რომელიც არასწორად იქნება სხვა მხრიდან დაჩაგრული, თუმცა კიდევ ერთხელ როდესაც ესეთ რაღაცებია ბუნდოვანება და შენს ბოლომდე არ ამბობ რაღაცებს, მე ვერ დაგიცავ სამწუხაროდ და Coinbase-ი სახე ჩვენი დაცვა ნახდად არ ჭირდება, მაგრამ ნახოთ რა იცით რა ხდება.